რას წარმოიდგენთ, როცა გესმით სახლი მთაში? ძველი ხის კოტეჯი სამი დენ წყვიტით? ადგილი, სადაც არის სილამაზე, მაგრამ არ არის კომფორტი? მარტოხელა ცხოვრების სტილი ინფრასტრუქტურის გარეშე? ჩვენ სხვანაირად ვფიქრობთ. კიკეთი, ტაძრის უბანი, ეს არის დახურული კოტეჯების დასახლება სულ 30 წუთის სავალზე თბილისის ცენტრიდან. ხუთი ტიპის კოტეჯი, 170-დან 235 კვადრატულ მეტრამდე. სამი ან ოთხი საძინებელი, ფართო ტერასები და კომფორტული გეგმარება. შეგიძლიათ აირჩიოთ როგორც სახლი მიწის ნაკვეთით, ან მხოლოდ მიწის ნაკვეთი. დასახლებაში უკვე არის ყველაფერი კომფორტული ცხოვრებისთვის: მაღაზიები, სტადიონი, კაფე, რესტორანი და სკოლა. აქ არაფერზე გიწევთ ვარის თქმა. უბრალოდ სვლით ქალაქის რიტმს უფრო მშვიდ გარემოზე. ამ ეტაპზე კიკეთის ტაძრის უბანში დარჩენილია მხოლოდ ექვსი თავისუფალი მიწის ნაკვეთი. თუ უკვე დიდი ხანია გსურდათ საკუთარი სახლი მთაში, დატოვეთ პლუსები კომენტარებში და გაგიწევთ კონსულტაციას.